Ways on the run. That's why I changed my name. იმის გამო, რომ არა. ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი მასპინძლობს ფანატის რჩეულს, ეს გახლავთ ვახო ხეთაგური, რომლის გამოფენაა სახელწოდებით უხილავი მდინარე. ფანარტი გახლავთ ერთადერთი ფესტივალი, რომელიც ხელოვნების 10 დარგს აერთიანებს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ ახალგაზრდა შემოქმედების ნიჭის წარმოჩენას და დღევანდელი დღეც სწორედ ამას ეხმაურება. რომ არა ბავშვთა ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი და ამ ადამიანების დიდი შრომა ეს დღე არ იქნებოდა, ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდა ცენტრს ამისთვის. გამოფენა ეხება ვერეს ხეობას, ბოლო ერთი წლის განმავლობაშია გადაღებული ფოტოები წყალდიდობამდე და წყალდიდობის შემდეგ და იქ ვცხოვრებ ადამიანებს, ვის ყოველდღიურობას აღწერს პრინციპში. მე ვაკვირდებოდი, როგორ უვლიდნენ თავის სახლს, თავის გარემოს ეს ადამიანები და მე რაღაც ერთ დღეში დაკარგეს აბსოლუტურად ყველაფერი. ვულოცავ ვახოს მის პირველ გამოფენას, გამოფენის გახსნას. მის ძალიან კარგი ნამუშევრებია, ძალიან კარგად ასახავს იმას თუ რა მოხდა 13 ივნისს, რა ტრაგედია მოხდა თბილისში. და ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრს მადლობას ვუხდით ვაკის მოსახლეობის სახელით, რომ ასეთ ახალგაზრდებს უწყობს ხელს, რომ განვითარდნენ და წარმატება მიაღწიონ პროფესიულ კარიერაში.